World United Cares იკეთის პლატფორმა, რომელიც შექმნილია თქვენთვის, ვისაც ჭირდება დახმარება და თქვენთვის, ვისაც გსურთ რომ დაეხმაროთ. მოგვიყევით თქვენი პრობლემის შესახებ და განათავსეთ ის ვებგვერდს, რათა ყველამ შეძლოს მისი ნახვა და თქვენი მხარდაჭერა. ჩვენთან ქველმოქმედება არის უფასო. ეს ნიშნავს, რომ თქვენ მიერ გადმორიცხული თითოეული თანხა სრულად გადაეცემა ბენეფიციერს. ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ თქვენ მიერ გადმორიცხული თანხა მოხმარდეს მიზნის შესრულებას. ჩვენ ვაშენებთ საზოგადოებას დახმარების სურვილზე დაყრდნობით. ზრუნავთ ერთმანეთის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე. ვეხმარებით მათ, ვინც გასაჭირშია. გვერდში ვუდგავართ მათ, ვინც მარტოა. ხელს უწყობთ განვითარებასა და ნათელი მომავლის შენებას. ადამიანები, ცხოველები, ბუნება, თითოეული სიცოცხლე მნიშვნელოვანია.